Bravo, bravo! Bravo, bravo! Ti vede la me. Ti vede Ფიქრობ, ადამიანი, მთელი ცხოვრების მანძილზე უნდა ატარებდეს იმ თვისებას, შენი შინაგანი საიდუმლო რომ ჰქვია. ფარულ, გაუმჟღავნებელ საგანძურს, რომელსაც დიდი მოფრთხილება სჭირდება. ეს საიდუმლო გრძნობით გავსებს და შენს არსებობას განსაკუთრებულ საზრისს ანიჭებს. რუსალის თეატრთან სავარაზეების ბარძალზე დაკავშირებულები, რომ მამამისო მთელი თავისი ცხოვრება დაძრებული ახლოდების თეატრიდან, Realigat s-a schimbat guramim. Ies pe la pe jalamato nici scuip. Sacrul actorului monasen gând moita, dar am de aici s-a gând moita, dar când moita guramim, dar guramim trem de aici. Bolom de ipo, nu s-a vizitat patiosul de vizitat sindicis a s-a schimbat. Bevrit schovra petit schovra, își co sahiobe, își saucateso Lexis. Rada var kvarts vicit im kitkhveli mekhotbe montanim smenelamde martat udidesi sikvaruliti tskhovra da garda amisa uamravi studenti datova man rats aranaklob nishnelovania sheleba didi msakhiobi iqo magram studentebi ver gazardo ai bătut în gură mis, cam un acrisim, sahiubi, arunumez, datova, tavisi, uamravi, studenti, schodat, schodat, haube, bizda, medzalian, karga, tamas, hedau, titu, is, rogor, satuta, tekceuda, tavisi, studentebs, rogor, srdida, mat, o America, gebit, am situisa. Urami, ai ai barakiani, ritmian, ai barakiani, ca și eu. Ii se divă. Ii se divă, da, va devi zdrebi, barakiana, tachet, da, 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 te-ai gândit la teatru, te-ai gândit la teatru, te-ai gândit la teatru, promitat pe gândul teatru, prodit hansibo. Pe odros, tu m-am dat teatru, ofna, da, mușeau basat cu mama. Nu, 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 este un real peres, mi-am dat misma suma. Mi se suni dabrum da imperiu ci teatru și da movita, da, nu curt. Ari, s-a mis amoxna za lianț neli, mă gram pactia. Și nu cum e de biti gamut stileba, profesiul o stat obaz gmateps. Holom și unii erebi sam harostan șeheba, suli era gam titreps. Te zogger, ise ce-și mai te bazi dagana heps. Რომელიც მხოლოდ დრამატურგიის გენის წყალობით გახდა შენთვის ცხადი. Ამასთან დაკავშირებით, სცენის ერთი საკურველი თვისება მინდა გამოყო. Თვისება, რომელიც მსახიობს ცხოვრების ტვირთისაგან ათავისუფლებს და შემოქმედებით სიხარულს გააცდევინებს. Ჩვენც მსახიობები, ჩვეულებრივი ადამიანები ვართ. Ჩვენი ყოველდღიური ცხოვრობით, დარდით, ფიქრით, დაღლილობით, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანს თანხდება.
მაგრამ მოდი ხარ თეატრში. სცენაზე გასასვლელად ემზადები. Da იცი რომ ყველა პრობლემა დროებით მაინც უნდა დაივიწყო. Ზურგს უკან ჩამოიტოვა და სრულიად სხვა სამყაროში გადაეშვა. Მეშვიდე კლასში ვიქცდებოდი, მეშვიდე კლასში, როდესაც ჩვენება ქვიშხეთის პიონერ ბანაში დავიშვეს დასასვენებლად. Მივედი ბანაში, უცბად, აღმოჩნდა, რომ ამ ქვიშხეთის პიონერ ბანაში ხელმძღვანელებად არიან თეატრალური ინსტიტუტის სტუდენტები და ნატომასოსო ერთი კურსელები. Ეს იყო გურანი, მერი მიქელაძე და მერის და ნათელა მიქელაძე და გოგი გამსახურდია ერთი კურსელები და საერთოდ ამათთან ერთად მერე უკვე როცა გაიშვა რამაზის ალბათა ყობი და კალპატონი და ილაბაშის სამათა ესე იგი ძალიან ძლიერი ის ჯგუფი. Care avem asta nertat, aia udites scena se ce mi musului de antie ce irveli șed cum isa am scena se ai se muhtarum zalim dar spectac și viva lui misi șviliț meugleț când ți-am văzut că e treaga ca să se coarulă istorie vizitam la bolusul cu ორ სპექტაკლში, ბატონი გურამის ორ სპექტაკლში, კიდევ მასთან ერთად მუშაობდი ვიდეკის სცენაზე, ეს იყო მოხუცი ჯანბაზები და მზის დაბნელება საქართველოში. ჩემ თავს ხშირად ვესაუბრები, ვეჩხუბები, ვაწყნარებ, ვეუბნები, აბა გურამ დამშვიდდი, ყველაფერი კარგად იქნება. კაცმა არტისტების გვერდი და რომ გვიყუროს, შეიძლება გიჟებიც კი ვეგონოთ, სადაც არ უნდა ვიყო. Მანქანაში, შენობაში, ქუჩაში, განსაკუთრებით მაშინ, როცა როზე მუშაობ, სულ სხვაგან ახარ. სხვაგან ქრის შენი გონება და აზრი. ხშირად ტექსტს იმეორებ, ტექნიკურად ამუშავებ უბრალოდ. მერე თავს დაიჭერ და გაიხედ გამოიხედები. ვინმე ხომ არ მათვალიერებსო. ხანდახან წარმოსახვაში სხვასაც ესაუბრები ხოლმე. უფრო ხშირად ისეთ კაცს მართალ და ალალ ადამიანად რომ მიგაჩნია. გინდა შეიტყო ის როგორ მოიქცეოდა შენს მაგივრად. საერთოდ ასაკის მატებასთან ერთად სოფლმხედველობაც იცვლება. სხვა კუთხით უმზერ ცხოვრებას, სხვაგვარად განსჯი. მაგრამ თუ ოპტიმისტი არ ხარ, ხვალინდელი დღისა თუ არ გჯერა, სჯობია ამ ქვეყნიდან წახვიდე. მეჯერ ღონიურად გრძნობ თავს და ყველაფრისთვის მზად ვარ. მთავარია, კაცი გაჭირვებამ, კრიტიკულმა ვითარებამ არ გატეხოს დღევანდელ დღეს. Mi ar mogulba capturim sahiubi, mama cațirul, să zam deni, ce n-ați ericondez, da, cu și ne-ați scuiar mahsus, este tar, se ne gau imi eu ce un baton mă curăma, ce un tal mă să-ți dătit, cum zbă la tal mă să-ți și apară cartul poezie, tavita, că el tiers o ghimar poezie, mi-ar să gor, chitul pe gorul smer, rogori, cu tribă mea, accente, bit, gagat, nu am poetis, როგორ კითხულობს ბატონი გურამი. Ის იყო ძალიან სულიფეხამდე ქართველი, ძალიან პატრიოტი, ძალიან რელიგიური კაცი იყო. Მე არ მახსოვს არც ერთი სპექტაკლი, რომ ბატონი გურამი ლოცვის გარეშე შესულიყო სცენაზე. არ მახსოვს ეგეთი თხე. ლოცვის პირჯვარს გადაეწერდა მის საყვარელ მამაო ჩემოსა ეკითხავდა და ისე შედიოდა. არ არსებობდა, რომ ჩავიდოდით სადმე, უცხო ქვეყნებში ჩავიდოდით, სასტუმროს კარებს შევარებდით, შევიდოდით ნომერში, გასცლიდა, ჩემ უნდა პირველ რიგში უნდა ხატები აღვეღო. მაშინაც კი, როცა მისი ცოლი ცოცხალი იყო და როცა აღარ იყო ცოცხალი, აუცილებლად ტანიას უსვას წამოიღებდა და აბაჯება ვიპოვოთ კუთხე და ერთ კუთხეს, აი ეკლესიურ კუთხეს მოვაწყობდით. ცხოვრება ღირს თუნდაც იმიტომ, რომ შენი ოჯახის წევრები გიყვარს. შვილი, შვილიშვილი. იმიტომაც ღირს, რომ არსებობენ მეგობრები, რომლებიც შენი ცხოვრების აუცილებელ თანამონაწილეობად ქცეულან. იმიტომაც, რომ არსებობს საყვარელი საქმე, რომლისთვისაც თავი მიგიწყვნია, რომლითაც გიტანჯია,
რომელთაც დადიხარ. მიყვარხარ ძლიერ ძლიერ. რაც გადის ცოტა ხანი, მე უფრო მეტად მიყვარს შენი პატარა ტანი. შენი შავი ძმის ბუჩქი, ეგ თეთრი შუბლის სერი, თვალები გიშვის ფერი. Შენ თითები მიყვარს, ორი პატარა თათი, ვიცი როგორ მიყვარს, ოდნავ შეხებაც მათი, ვიცი როგორ მიყვარს, გამორთქმული ენით შენი გრძნობების სიღრმე, სულის სიმაღლე შენი, მე დარდიც მიყვარს შენი, შენი ღიმილიც ფართო, მე ცხოველიც მიყვარს შენი, შენი კისკისიც მართობს, მე შუქი მიყვარს შენი, რა არის მისი ფასი, მე ჩრდილიც მიყვარს შენი, მზის დაბნელების მსგავსი, მიყვარხარ ძლიერ ძლიერ, წვავ შენი ტრფობის სალი, მიყვარხარ ძლიერ ძლიერ, მთელი გრძნობით და ძალით, ღამით ჩემთან ხარ ცხისმრად, თიფში ჩემთან ხარ დღისით, გულის ზგერის ხმა მესმის, შენი ხმა არის ისიც, მიყვარხარ ცხადად, მამით, როგორც არროდეს არვინ არ ხვარები არის. ეს სიკვდილს უდრის თითქმის, ეს შეუძლოა თითქმის, შენ ერთს გეკუთვნის ყველა. ბედნიერი ვარ და მადლობა მინდა უთხრა იმ ბუმბერას ადამიანებს, რომლებმაც თეატრი შემოყვარეს, იმ დიდ ადამიანებს, რომლებმაც შექმნეს ქართული თეატრის დიდება. მინდა მადლობა უთხრა ჩემს საყვარელ მეგობრებს, ჩემს თაობას, კოლეგებს, ახალგაზრდებს. მადლობა ჩემს რობიკოს პურუას, რომელთან ერთადაც გავიარე მრავალი ათეული წელიწადი. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს. უთქვენო თეატრი არ იარსებებს. თქვენ და ჩვენ ვქმნით თეატრს, ჩვენი ქვეყნის, საქართველოს, და თითოეული ჩვენგან ის მფარველი იყოს ღმერთი. ამინ. შეყვარებით, პრაგმობით, წავედით, სამზიმარი უთხარით, ბატონ ზეზო ირცხობავას ოჯახს ეკლესიაში გამოვედით იქი და მე უთხარი, გუნამ უკვე თისკლის აშიხა და მოდი, წადი დაიცვენოთ კარო, საქმეები გავაკეთო, ჯობია ხოლმა მივიდეო, დავწო კიდე ტელევიზორს, აღარ შემიძლია დაიღალი ამ ტელევიზორის ყურებითო და წავედით საქმეები, გავაკეთეთ საქმეები, მე მიყვანა სახლში, მივიდა სახლში, დაიძინა და დაიძინა, დაიძინა და დაიძინა. Ale bedněli vám doma upasro a je bolo dřet, je to dělává tak. Zahrým se jen dělí zubíro nebo je pokorám sa hrát. Tavit si artistovit, tavit si megobrovit, tavit si týdy si hovorit a dali jde by som hrát. A jsem na dali masu od mizka, tam na masu od slovo ty se pokorám sa hrát, zjar se mnou dělá se ti pírodem. Tak vět na knasru, mají mům demu trova, ta jen zjela sosím kargevst. Და მინდა რომ სულოთვის ახალგაზრდა თაობა კარგი იყოს და კარგი იყოს და რესტავრების თეატრის ღირსება ღირსება დარჩეს ყოველთვის. სიამოდიოდა, თვარე ჩადიოდა, მამალი ღიოდა, გამლი ადიოდა, ვიღაცა ტიროდა, ვიღაცა სციოდა, ვიღაცა შიოდა და დრო გადიოდა. ვითაცა ღვინო ქვევრიდან ხაფში, ხაფიდან დოქში, დოქიდან ჯამში, ქართული სისხლი, ქართული სიტყვა, ქართული სული, ქართული გული, გადადიოდა კაციდან კაცში, გადადიოდა, გადადიოდა, გადადიოდა და მოდიოდა, და მოდიოდა, გამოდიოდა ვითაცა მტკვარი, გზადა გასვამდნენ, ამღვრებნენ, ვრიდნენ, უცხალოდ ვრიდნენ, უგულოდ რხნიდნენ და მიუხედავად ამისა ნაირის გამოიარა რუსთველის გული, გამოიარა თამარის გული, გამოიარა დავითის გული და დღეს შოთაის ნაქონი სისხლი და დღეს თამარის ნაქონი სისხლი და დღეს სულხანის ნაქონი სისხლი.
ჩაკურჩებს დიდადის ლეილა ლელა ნათია ნათი ერისო ვაჟა